2 წლის წინ მერვე მოწვევის პარლამენტმა უძრავ ნივთზე საკუთრების ხელყოფის აღკვეთის საპოლიციო და სააღსრულებო ადმინისტრაციული მექანიზმები გააუქმა. კანონპროექტის განხილვისას განსხვავებულ პოზიციაზე მყოფთა შეთანხმება ვერ მოხდა. შესაბამისად კანონი მივიღეთ, ისეთი როგორიც მივიღეთ და მაინც კანონის მიღებიდან მალევე უკვე 2017 წლის ბოლოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა იუსტიციის მინისტრს წერილობით მიმართა და ცვლილებების თხოვა. თეატრულუკენის უწყება ამჟამად აღსრულების კოდექსის ახალ პროექტზე მუშაობს. სულკენმა წერილის ავტორები პარლამენტისკენ გადაამისამართა. მაინც რატომ არის მნიშვნელოვანი საპოლიციო და სააღსრულებო მექანიზმების აღდგენა. თემაზე თელარა გელანტიას ავტორობით მომზადებული ვრცელი მასალის წაკითხვა Forbes-ის მარტის გამოცემაში შეგიძლიათ. ინტრიგა და ინტერესი კიდევ უფრო გაგიმძაფროთ სატელევიზიო ფორმატშიც გავშლით თემას, თუმცა ინტრიგა არ აკლია თავად პუბლიკაციას, რომელიც ავტორმა ძალიან საინტერესო დაასათაურა პარლამენტის დეფექტი. მე ძალიან მომწონს როგორც თავად პუბლიკაცია, ასევე სათაურიც. თელარა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სანამ შენ სტუმრებს წავარგენ და კითხვებს თავად დასვამ ჩვენთან ერთად, მოდი გავხსნით თემას და პირველ რიგში მაინტერესებს რატომ დაასათაურე მასალა ამ ფორმით, ანუ პარლამენტის დეფექტი. მოდი, რადგან დილის ფორმატია, ვეცდები ძალიან მოკლედ და მარტივი გასაგებიანით მაყურებელს ვუთხრათ, რაში მდგომარეობს თავად პრობლემის არსი. ამას ადრეს უჩივი გისმენთ. პრობლემის არსი მდგომარეობს იმაში, რომ 2015 წელს პარლამენტის გადაწყვეტილებით გაუქმდა ეგრეთ წოდებული სააღსრულებო გამოსახლების წესი და ასევე საპოლიციო გამოსახლების წესი. მაშინ პარლამენტის უმრავლესობის, ესე ვთქვათ, მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ ამით ისინი გადაარჩენდნენ ადამიანებს გამოსახლებისგან, უსახლკაროდ დარჩენისგან და ასე შემდეგ. რა სურათი გვაქვს დღეს, 3 წლის შემდეგ? სურათი არის ასეთი, ასევე მარტივი კონკრეტული მაგალითით რომ ვთქვათ, მე შემიძლია ბინა ვიქირაო თქვენგან, დაგპირდეთ, მივაღწიოთ შეთანხმებას, რომ ყოველთვიურად გადაგიხდით ბინის საფასურს, მაგრამ შემდეგ დავარღვიო შეთანხმება, არ გადავიხადო ბინის საფასური, არც დავტოვო თქვენი ქონება და თქვენ არ შეგიძლიათ ვერც პოლიცია დაგეხმარებათ მარტივად, რომ მე გამიყვანოთ ბინიდან, რომელიც უკანონოდ მაქვს ასე ვთქვათ დაკავებული. და სწორედ ეს არის პრობლემის მთავარი არსი. აქედან გამომდინარე, ფაქტია, რამდენიმე თქვათ ჯაჭვი იქნება პრობლემების. პირველი, რომ ილახება თქვენი როგორც მესაკუთრის უფლებები, მეორე ის, რომ თქვენ გიწევთ წახვიდეთ სასამართლოში და იქ დაამტკიცოთ, რომ უძრავი ქონება თქვენია. სასამართლო გადაჭურთულია, ეს ახალი არ არის და შესაბამისად ხშირად წლებიც სჭირდება, რომ მიაღწიოთ და თქვათ იპოვოთ სამართალი და მესამე, უძრავი ქონების ლიკვიდობა, მისი ღირებულებაც, ესე ვთქვათ, მცირდება, იმიტომ რომ ბანკისთვის ეს ქონება ხდება რისკიანი. აი ამ ჯაჭვის ერთობლიობით და კიდევ შემიძლია პრობლემები ჩამოთვალო, მიმიყვანა იქამდე, რომ პარლამენტის დეფექტი დამერქმია ჩემი სტატიისთვის, რადგან სწორედ პარლამენტის გადაწყვეტილებით და მათი ასე ვთქვათ ბრჭყალებში წყალობით ვართ ამ პრობლემის წინაშე. თემა აქტუალური გახდა გასული წლის ბოლოს, რადგან მაყურებლისთვის ალბათ ცნობილია იწერება აღსრულების ახალი კოდექსი და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა მიმართა იუსტიციის მინისტრს იქნებ აღსრულების ახალ კოდექსში აღდგეს ის ნორმა, რომელიც იყო 2015 წლამდე. იუსტიციის მინისტრმა თეატრულუკენმა ჩვენი საშუალებით და ოფიციალურადაც უპასუხა ბიზნეს ომბუდსმენს, რომ ის რჩება თავის აზრზე, სხვათა შორის აღმასრულებელი ხელისუფლება მაშინ წინააღმდეგი იყო იმ საპოლიციო და სააღსრულებო წესის გაუქმების, მაგრამ თეატრულუკენი ამბობს, რომ მხოლოდ მის მიმართვა პრობლემას ვერ მოაგვარებს, რადგან საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც იღებს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. მოდი ვიდრე აღმასრულებელი და საკანონმდებლო შტო რაღაც ერთგვარ საღ პოზიციამდე მივლენ, დღეს ამ თემაზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ხატია შელია, აღსრულების ეროვნული ბიუროს იურიდიული დეპარტამენტის ყოფილი უფროსია ჩვენი სტუმარი, ასევე აღსრულების საკანონმდებლო იურისტი სოფიო ქურთაული და ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი ბატონი ნიკა ნანუაშვილი. მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალბატონი ხატია, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ჩვენ სტატიას როცა ვამზადებდით, მაშინაც ბევრი ვისაუბრეთ ამაზე. თქვენ იყავით ერთ-ერთი 2010 წელს, როდესაც ინერგებოდა სააღსრულებო მექანიზმი, იყავით ჩართული ამ რეფორმაში. რა იყო მაშინ ამ რეფორმის მთავარი მიზანი და დღევანდელი გადმოსახედიდან ხომ არ არის ოცნების ხელისუფლება ერთგვარი ტყვე საკუთარი დაპირებების, რომ ის იპოთეკით დაზარალებულებს გადაარჩენდა აი ამ სააღსრულებო და საპოლიციო მექანიზმების წესის გაუქმებით. გამარჯობა.
მიზანი ის იყო, რა თქმა უნდა, რაც დადგა დღეს. მიზანი, რის გამოც ჩვენ შევიკრიბეთ და ვსაუბრობთ, უბრალოდ ის იყო მიზანი, რომ აღსრულების მექანიზმი იყო არაეფექტური. 2010 წლის რეფორმები, რასაც ვაკეთებდით, მაშინ მინდა აღვნიშნო, რომ არა მხოლოდ გამოსახლება, მაშინ იმერგებოდა ელექტრონული აუქციონი და ეს გამოსახლების მექანიზმის გამარტივებაც და ელექტრონული აუქციონიც ერთდროულად, თითქმის ერთდროულად გავიდნენ. 2010 წლის ბოლო იყო გავიდა ეს გამოსახლების მექანიზმი და 2011 წლის დასაწყისი იყო, მე მგონი, როდესაც გავიდა ელექტრონული აუქციონი. რისთვის იყო საჭირო ხა ეს ელექტრონული აუქციონიც? იმისთვის იყო საჭირო, რომ მომხდარიყო ფონების ეფექტურად რეალიზაცია. და რატომ? მანამ ხდებოდა ძალიან მორალურადაც ძალიან ისეთი რთული იყო ის პროცესი, როდესაც ერთ ოთახში ხდებოდა ყველაფერი, სადაც მოვალეები იყვნენ, კრედიტორები და ასე შემდგომ, სავარაუდო მყიდველები. ფიზიკურადაც რთული იყო მისვლა იქ და აი მონაწილეობის მიღება ხდებოდა რა გარკვეულწილად ზემოქმედება იგივე მყიდველზე, ხა დამეთანხმებით ალბათ, როდესაც ადამიანს უჭირს, როდესაც ადამიანი ტირის და არ არის დაინტერესებული და იქვე არის, როდესაც მისი ქონება იყიდება, ძალიან რთულია და ემოციურად ძალიან რთული არის აი ამის განხორციელება. თუმცა მიუხედავად მორალური მხარისა, აღსრულება ნებისმიერ ქვეყანაში აღმასრულებელი და აღსრულების ეროვნული ბიურო ჩვენ შემთხვევაში 2008 წლიდან შეიქმნა ზუსტად იმიტომ, რომ ეფექტურად აღსრულდეს სასამართლო გადაწყვეტილება. რახან სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულების მექანიზმი ჯერ არავის არ გაუუქმებია, ბუნებრივია, ეფექტურად აღსრულების მექანიზმიც უნდა დარჩეს ძალაში და უნდა იყოს ძალაში. ეხლა რა ხდებოდა გამოსახლებასთან მიმართებაში? იგივე რაც ხდება დღეს. ანუ აუქციონზე გაიყიდებოდა ქონება, შეიძენდა ამ ქონებას შემძენი, შემდგომ ის უნდა წასულიყო სასამართლოში, ჩამდგარიყო რიგში, ხო, ანუ სამართლიანო ახალ-ახლა სამართლიანობის აღდგენის მსურველთა რაღაც ძალიან დიდ რიგში და დაალოდებოდა, როდის აიღებდა ისევ გადაწყვეტილებას, სასამართლოში გადაეხადა ბაჟი, მაგრამ ეხლა უკვე აღარ ვსაუბრობ ბაჟზე და რაღაც ეკონომიკურ და ფინანსურ ნაწილზე და დროის ფაქტორზე ვსაუბრობ. მე შემდგომ მოსულიყო აღსრულების ეროვნულ ბიუროში და დაეწყებდა აღსრულების ეროვნული ბიურო გამოსახლებას. დავჯექით, მოვიფიქრეთ და ვთქვით. თუ ადამიანმა ჩვენს მიერ ორგანიზებულ აუქციონზე შეიძინა ქონება, გაიცა განკარგულება და ეს ადამიანი, ანუ საკუთრების გადასვლის შესახებ და ეს ადამიანი დარეგისტრირდა საჯარო რეესტრში როგორც ქონების მესაკუთრე, მაშინ რას აკეთებს სასამართლო, როდესაც მას ვუშვებთ სასამართლოში და ის მან უნდა შეიტანოს ჩვეულებრივი სარჩელი და დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, შემდგომ თუ გასაჩივრდა ეს გადაწყვეტილება აპელაციას, თუ წავიდა კასაციაში კასაციას და კიდე ერთ წლიან რაღაც აი ამ პროცესს. არაფერი, რას გააკეთებს სასამართლო? სასამართლო ალბათ თავად მოსამართლეებიც დამეთანხმებიან ამ შემთხვევაში, რომ შეასრულებს უბრალოდ ნოტარიუსის ფუნქციას, შეისწავლეს ამ დოკუმენტებს, კი, აღსრულებამ გაყიდა, გასცა განკარგულება, ეს ადამიანი დარეგისტრირდა საჯარო რეესტრში, დასაკმაყოფილებელია, შემდგომ გაასაჩივრებს მომალე და ასე და ასე. როგორ ფიქრობთ, რა იყო ხელისუფლების მიზანი მაშინ 2015 წელს, როცა მიივიდნენ ამ გადაწყვეტილებამდე? მათაც ხო გაცნობიერებული ჰქონდათ, რომ შედეგი დგება ისევ იგივე, უბრალოდ ფერხდება და შეიწელება ის, რაც ისედაც სამართლიანია. მიზანი, ხა მთლიანად ხელისუფლებაზე ვერ ვსაუბრებ, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ აღსრულებამ მუშაობდით ამაზე და იუსტიციის სამინისტრო მაშინ, აი ეს შტო, ვთქვათ ესე რაღაც. ჩვენი მიზანი იყო ზუსტად ის, რომ გამხდარიყო ეფექტური ის, რაც მაინც უნდა აღსრულებულიყო. ანუ როგორც გადასახადებს და სიკვდილს ვერ გადაავადებს ადამიანი, ხო, ასევე ვერ გადაავადებს აი ამ ნაწილში აღსრულებას. აი ამიტომ ზუსტად იყო ეს მიზანი, რომ მაგრამ აქ ეს მოვახერხეთ. რამდენად განჭრედადი იყო ეს მოხერხება ნიკა სოფლიო მშვიდობის თუ შეიძლება თქვენ გავაგრძელოთ ეს საუბარი, ძალიან კარგი შესავალი გავიკეთა ხატია. აღწერილობა სრულად არის გაკეთებული. რამდენად განჭრედადი იყო, სადაც მივედით იქ, სადაც მივდიოდით. 99%-ით კონკრეტად იყო, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით. ამაზე საუბრობდა ბევრი, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლებაც, რომ ეს დააზარალებდა საკუთრთა ინტერესებს და ეს გაერთულებდა საკუთრების უფლების ეფექტურ დაცვას ქვეყანაში. მოხდა ეს ასე თუ არა, დიახ, ეს ასე მოხდა და ჩვენ სახეზე გვაქვს შედეგი, როდესაც
არა მხოლოდ მესაკუთრეებს, არამედ იმ ადამიანებსაც კი, ვისაც ერთ შეხედვით იცავდა ეს კანონპროექტი, მიადგა ზარალი და რატო? თუ დღეს ბინა იყიდება აუქციონის მეშვეობით და აუქციონზე ბინის შემძენ შეიძლება დამატებით სასამართლო პროცედურები, ბუნებრივია, ამ აუქციონით დაინტერესებულ პირთა წრე იზღუდება, ბევრად ნაკლებია იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც შეიძლება ეს ბინა შეიძინოს აუქციონზე, ხო? აუქციონის პრინციპიდან გამომდინარე, ეს პირდაპირ იწვევს ამუზაური ქონების ფასის შემცირებას. როდესაც უზაური ქონების ფასი მცირდება, ბუნებრივია ეს მოვალე ზარალდება, იმიტომ მისი ბინის რეალიზაცია ხდება ნაკლებ ფასად. ანუ აქ არა მხოლოდ კრედიტორისათვის მიყენებულ ზიანზეა საუბარი. ჩვენ ზიანს ვაყენებთ იგივე მოვალეებს, ვინც აკუთებას კარგავს. და ასევე ალბათ სოფო დამეთანხმება მცირდება, ასე ვთქვათ, აღსრულების ეროვნული ბიუროს ეფექტიანობაც როგორც ინსტიტუტის. აი ამ ჭრილშიც რო შევაფასოთ, რა რისკები ახლავს ამ ყველაფერს და ზოგადად ბიზნეს გარემოსთვის რას ნიშნავს, როდესაც ინვესტორი აპირებს ჩადოს ინვესტიცია იგივე უძრავ ქონებაში და გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, პარლამენტის დეფექტით მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, ესეთი გარემო. აუცილებლად დაგეთანხმებით თელარა, რომ ეს არის არაეფექტური, ჩემი პირადი მოსაზრებით, ერთი იურისტის, ასე ვთქვათ, ამ საკითხის პროფესიონალის მოსაზრებით. ძალიან სწორი მიგნება იყო თქვენი მხრიდან, როდესაც სტატიას პარლამენტის დეფექტი, ანუ ესე ორგვარად იკითხება, ის რაც იყო ეფექტიანი და ეფექტური თავის დროზე, რაც მესაკუთრეებს აძლევდა შესაძლებლობას თავიანთი საკუთრების უფლება ეფექტურად დაეცვა, 2015 წლის დეკემბრის ცვლილებების შემდეგ გახდა არაეფექტური. ჩემო კოლეგამ ხატიამ აღნიშნა და საკმაოდ დეტალურად ეს სწორი იყო, რომ მათ უწევთ სასამართლო პროცედურის გავლა და ასე შემდეგ, რაც აჭიანურებს მათი საკუთრების უფლების აღსრულებას, მათ აღარ რჩებათ, ასე ვთქვათ, არანაირი მექანიზმი, გარდა იმისა, რომ სასამართლო გზით დავაც არ არის, ანუ ეს არის სასამართლოს მიერ ფორმალურად იმის აღიარება, რომ ეს ადამიანი არის მესაკუთრე, ეს საჯარო რეესტრის ამონაწერით ისედაც აღიარებულია და დადასტურებულია, ფორმალურად ხდება სასამართლოს მიერ დამტკიცება, რომ მას უფლება მიენიჭოს, რომ მოახდინოს თავისი კანონიერი მფლობელობის და თავისი საკუთრების უფლების დაცვა და თავისთავად ეს არაეფექტური მექანიზმია. რაც შეეხება ბიზნეს გარემოს ჭრილში. ეფექტიანი აღსრულება ზოგადად არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ნებისმიერი ქვეყნისთვის, ეს იქნება ევროპული სახელმწიფო თუ სახელმწიფო, რომელიც მიისწრაფვის, რომ იყოს ევროპული სახელმწიფო, ანუ ჩვენი სახელმწიფო, მნიშვნელოვანია, რომ აღსრულების მექანიზმი იყოს ეფექტური. ეს ბიზნეს გარემოსთვის არის მნიშვნელოვანი, ინვესტიციებზე პირდაპირ გავლენას ახდენს აღსრულების ეფექტიანობა. როდესაც ბიზნესმენი გადაწყვეტს, რომ გარკვეული ინვესტიცია ჩადოს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ის აუცილებლად გაიაზრებს იმასაც, რომ გაპრობლემდეს, ასე ვიტყოდი, მისი ფინანსური ვალდებულება, რამდენად ეფექტურად შეუძლია სახელმწიფომ დაიცვას ეფექტური აღსრულების მექანიზმით მისი უფლებები. და ამ მხრივ რამდენად დაიცვეს თელარა თქვენთან შენთან მაგას ესეთი კითხვა ყველასთან. რამდენად დაიცვეს ამ ნორმის მიღებით, რომელიც აშკარად ეფექტურია? მათი მთავარი მიზანი, რომ აღარ ხდება გამოსახლებები, დაიცვეს ადამიანები, რომელიც უკაცრავად, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვეულებრივად დამნაშავენი არიან. მე ხშირად პირობის დამღებები არიან, გადამგდებები არიან, ცოტა დილავებ ამ თემას, მაგრამ ცხადია ამას ყველაფერს ტყუს თუ მართავს ახლავს ძალიან დიდი ემოცია, რაზეც ხატიაც საუბრობდა, რაღაცა რომელიც ერთ სივრცეში იყო, მაგრამ მივედით იქ. აი ამ მიზანს რამდენად მიაღწიეს, რომ ემოციები კი არ მოშორდა ამას ყველაფერს, არამედ დაიცვეს დემონებისგან, გამოსახლებისგან ეს ყველაფერი. დაცვა ვერ გამოდის, ალბათ უფრო მაინც გადავადება გამოდის, სხვათა შორის სტატიას ვამზადებდი, მე მინდოდა ეს ვთქვათ ერთგვარი სტატისტიკური მონაცემები გამომეთხოვა, მათ შორის აღსრულების ეროვნული ბიუროდან, ვთქვათ 2010-დან 15 წლის ჩათვლით ასე 2017 წლამდე რამდენი გამოსახლებები იყო, მათ შორის ბანკების მიერ, ბანკების ნაწილი რამდენი იყო და ძალიან გამიკვირდა, როდესაც მათ მსგავსი სტატისტიკა არც ჰქონდათ. განსხვავებით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, რომელმაც მომაწოდა წერილობით და იქ უფრო ჩანდა სურათი, რომ 2010-დან 15 წლამდე თუ ყოველწლიურად 400-დან 500, 600 გამოსახლებაც ხდებოდა. 2017 წელს სულ 700 გამოსახლების ფაქტი დაფიქსირდა, 2016 წელს, 2017 წელს კი ერთი, ანუ ალბათ ყველა დამეთანხმებით, ბოლო 3 წელი ისეთი ეკონომიკური ბუმი ქვეყანაში არ ყოფილა და კეთილდღეობა ის არ გაზრდილა, რომ ეს რიცხვი უბრალოდ
უბრალოდ აი ამ დეფექტის გამო ადამიანები ვერ მიმართავენ, ვერ იყენებენ ამ საშუალებას საპოლიციო გამოსახლების წესზე, ჩემს ირგვლივაც არიან კონკრეტული ადამიანები, რომლებიც პარლამენტში ელოდებიან, თქვა თავიანთ რიგს და სხვათა შორის ბატონო ნიკამ სტატიაში ახსენა, რომ პრობლემა ის კი არ არის, რომ სასამართლოში მივდივართ, პრობლემა ის, რომ მივდივართ 2 წელი ვრჩებით და ველოდებით რიგს. პრობლემა ის არის კიდე რაღაცა სოფო საუბრობდა, რომ სასამართლოს, რომელიც ისედაც გადაძეძგილი არის უამრავი кейსი, აბსოლუტურად არაფრის მთქმელი უამრავი საქმე დაემატა, რომელიც არის უბრალოდ რუტინა. აი ჩვეულებრივი რუტინა არის, რომელსაც თავი და ბოლო არ აქვს, ადამიანებს ხელში აქვს ყველაზე უტყუარი დოკუმენტი. რაც კი შეიძლება იყოს ლეგიტიმაციის და ვალიდურობის მქონე, ეს არის საჯარო რეესტრის ამონაწილე და მაინც ვართ იქ, სადაც ვართ. ნიკა, განჭრეტადობა აღარ მაინტერესებს. იმ სტატისტიკიდან გამომდინარე, რასაც თელარამ თავი მოუყარა პუბლიკაციაში, ბიზნესის პოზიცია მაინტერესებს. გათვალისწინებით, რომ საკანონმდებლო ორგანოში ახლა სხვა ფორმით მუშაობენ ისეთი პროექტი შექმნაზე, როცა ბანკებმა რამდენიმე წელი უნდა აცადონ, სესხეს არ გადამხდელებს საკუთრების შენარჩუნება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რას ელოდებით, რა შეიძლება იყოს ამ რეკომენდაციების პასუხი პარლამენტისგან? ჩვენთვის ცნობილი ბიზნეს ასოციაცია მუშაობს ალტერნატიულ მექანიზმზე საპოლიციო გამოსახულებას. ჩვენ ვინარჩუნებთ ამ თემის მიმართ პრინციპულ ამ საკითხის მიმართ პრინციპულ დამოკიდებულებას ყველა ხელმისაწვდომ ფორმატში, ჩვენთვის ხელმისაწვდომ ფორმატში ამ თემას ჩვენ ვაყენებდით და კვლავაც დავაყენებთ. ჩვენ აუცილებლად გვექნება კიდევ მეტი სამუშაო პარლამენტთან. იმიტომ რომ პარლამენტის გარდა ამ თემის ირგვლივ ყველას აზრი არის ერთი. როგორ ფიქრობთ, შეძლებთ მოქცევას, ასე ვთქვათ, მე-9 მოწვევის პარლამენტარებით? შევძლებთ თუ არა ამას იმედია რამდენიმე თვეში კიდევ დაუბრუნდებით, თუმცა ჩვენ ცდილობა უნდა დავაკლოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ სახეზე გვაქვს შედეგი. შედეგი, რომელიც ყველასთვის დამაზიანებელია. კარგით რაღაცა, მოდი ვთქვათ, რომ შემთხვევით გაგვიფუჭდა. ხო? ჩვენ ხო ყველა გონიერი ადამიანები ვართ. მოდით ვიფიქროთ, როგორ გამოვასწოროთ ის, რაც დაუშვათ შემთხვევით გაგვიფუჭდა. დავანებოთ თავი. ჩვენ ხო დამნაშავეებს არ ვეძებთ, ჩვენ გვინდა უკეთესი მექანიზმები საკუთრების უფლების დაცვისა ამ ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ იგივე პარლამენტთან ერთად აქტიური მუშაობით ამ ყველაფრის გამოსწორება. იმის გათვალისწინებით, რომ ეს მუშაობა შეგეწყვეტია. დღეს მე-9 მოწვევის პარლამენტი რა არგუმენტს ასახელებს, თუ ყოფილა ასეთი, რის გამოც შეიძლება ეს რეკომენდაციები არ იყოს გათვალისწინებული? მე ვერ ვიტყოდი, რომ არსებობს რაიმე წონადი არგუმენტი, რატო არ შეიძლება იყოს. ხო, ასე მანდ გამოცანასავით იყო. აი, მომავალში ნახავთ, რომ შედეგს ეს იყო პოლიტიკური, ეს იყო წმინდა წყლის პოპულისტური გადაწყვეტილება. ეს რეალობა ჩვენ მივიღეთ ამაში, რომელმაც სტატისტიკაში იმის გამო, რომ თელარას მსგავს დაინტერესებულ მოპირებმა მიიღონ არასამნიშნა, არამედ ერთნიშნა სტატისტიკა ეს მივიღეთ, რომელიც მარტივად 2-3 წელიწადში გახდება ისევ სამნიშნა, ეს უბრალოდ დროში გაწერილია, რომელშიც ჩაეფლო სასამართლოდან დაწყებული, ნერვებით დამთავრებული ყველაფერი. აი ეს მივიღეთ თქვენი დეფექტური გადაწყვეტილებით. საერთაშორისო პრაქტიკაზეც მინდა ქალბატონ ხატიას ვკითხო, როგორც ვიცი, რეფორმებზე მუშაობდით, ბევრი ქვეყნის გამოცდილებას გაეცანით და შემდეგაც, მათ შორის როგორც ვიცი, ამ რეფორმაზე აი მემართულებით უკრაინაშიც მუშაობდით. როგორია, ის თქვით, ყველაზე კარგი ისეთი პრაქტიკა, რომელიც შეიძლება რომ ჩვენც გადმოვიღოთ, იმიტომ რომ გვესმის ადამიანურად ძალიან ყველას გვეცოდება ადამიანები, რომლებიც სახლის ბინის გარეშე რჩებიან, მაგრამ მეორე მხრივ არის საკუთრების უფლება და კეთილსინდისიერი მფლობელის უფლება. როგორია საერთაშორისო პრაქტიკა? იცით რა, ეხლა ცალსახად ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ქვეყნის გამოცდილება უნდა ავიღოთ და მოვახდინოთ იმპლემენტაცია სრულად. სხვადასხვა ქვეყანაში, ეხლა რასაც თქვა პირადად მე ვეცნობოდი, ხო, იგივე ევროპის ქვეყნების სხვადასხვაგვარად წყდება. მაგრამ რა დავინახე იქ არის ის, რომ ცდილობენ დაიცვან ეს ბალანსი, იგივე შვედეთი.
სადაც ჩავდიოდით, ვეცნობოდით მათ, ცდილობენ დაიცვან ბალანსი კრედიტორსა და მოვალეს შორის. იგივე შვედეთის სააღსრულებო სააგენტოს გააჩნია უამრავი მექანიზმები იმისა, სანამ მიიყვანს გამოსახლებამდე, თავად შეისწავლოს ეს საკითხი, თავად მოახდინოს ვალების შემსუბუქება და ასე შემდგომ, ხო? რაც შეეხება გამოსახლებას, იქ საერთოდ არ აქვს პრობლემა გამოსახლების, იმიტომ რომ როდესაც დაუდგა ადამიანს თქვა ეს დრო, ის ან თავად ახდენს ქონების რეალიზაციას, ან როდესაც აღმასრულებელი მიდის, უკვე გასაღებით ხდებაო, რა ჩვეულებრივо. აი რო გესაუბრეთ, სანამ დაიწყებოდა ახლა ჩვენი ეს ეთერი, ცოტა ხნის წინ გავეცანი რაღაც ბრიტანეთის პრაქტიკასაც. იქ ყოფილა რაღაც ძალიან საინტერესო რაღაცა. არის შექმნილი კოოპერატივები, რაღაც საცხოვრებელი კოოპერატივები, რომლებსაც ბანკები მიყიდიან აი ამ ქონებას თავად. ხო, და შემდგომ აი ეს კოოპერატივები მიაქირავებენ აი ამ წინა მესაკუთრეებს. რატო აღნიშნე ახლა ეს? შეიძლება სხვადასხვა რაღაც, ანუ არა ისე სხვადასხვა მექანიზმი გამოვიყენოთ, იგივე ჩაერთოს ბიზნესი და ბანკები, იმიტომ რომ ნამდვილად უნდა იყოს დაცული ბალანსი, მე ვეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც ამას საუბრობს, მაგრამ არა ისე, მოდით რა, ერთის ხარჯზე მეორე შევუმსუბუქოთ, ეს უკვე აღარ არის ბალანსი. ეს ყველაზე მარტივი მოხდა, რაც მოხდა, მე ვფიქრობ 2015 წელს, ხო? აი ხა ავდგეთ, შევასრულოთ რაღაც დაპირებები, ცოტა ხანი შეუჩეროთ ამ ხალხს, ხა უხეშად ვიტყვი, მაგრამ სიკვდილი, ხო? იმიტომ რომ მათთვის სიკვდილია ეს. შინაგანად ისინი კვდებიან, ხო, ოჯახიდან როდესაც გამოასახლებ ადამიანებს და მე ხო მაინც დადგება ის და სახელმწიფომ ჩემი აზრით ბიზნესთან ერთად, ბანკებთან ერთად უნდა იფიქროს იმაზე, როგორ გააკეთოს რესურსების მობილიზება იმისათვის, რომ მთლად ესეთ დაჩაგრულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდნენ ეს ადამიანები, ან დამქირავებლის სტატუსით შემდგომ შეეძლოთ ყოფნა და ასე შემდგომ. თუმცა ეს არის სამუშაო პროცესი და რაც გაკეთდა, ეს იყო ძალიან მარტივი. მოვჭრათ ნიკა ახლა ეს ოფოსაც აქვს და ამოდი თქვენს და მე ბატონო ნიკა. კი, ჩემო კოლეგამ ძალიან კარგად აღნიშნა, რომ ცალსახად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ბალანსის დარღვევით მე ესე დავარქმევდი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკანონმდებლობის ინტერესი უფრო იქნა დაცული, ვიდრე მესაკუთრეების, რომელთაც კანონის მიერი საფუძველი ჰქონდათ და ეჭირათ ამონაწერი საჯარო რეესტრიდან მაგალითად და შესაბამისად ცალსახად იქნა ისეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომელმაც არათუ დააბალანსა, არამედ უარესად პირიქით ხელი შეუწყო უკანონმდებლობის წახალისებას, ესე ვიტყოდი. ამავდროულად აღნიშნავ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შეგუების პრობლემა არის, მე მგონი ყველამ კარგად იცის, რომ თუ აქვს მას რაღაცა კონკრეტული სასესხო ვალდებულება და უძრავი ქონება აქვს ჩადებული მის უზრუნველსაყოფად, დღეს იქნება, ხვალ თუ როდესაც იქნება, თუ ამ დავალიანებას არ გადაიხდის, საბოლოოდ მივდივართ იქამდე, რომ ეს შეიძლება იძულების წესით გამოსახლებით დასრულდეს. მაგრამ აქ არ უნდა მთავრდებოდეს სახელმწიფოს ვალდებულება, პირიქით აქ უნდა იწყებოდეს. სოციალური სახელმწიფო კონსტიტუციაში პირდაპირ გვიწერია პრეამბულაში, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო. უნდა ჩამოყალიბდეს და ქართველი ხალხის ნებაა, რომ სახელმწიფო იყოს სოციალური სახელმწიფო და თუ სახელმწიფომ არ შეუწყო ხელი იმგვარი მექანიზმის დანერგვას, რომ შეუმსუბუქდეთ ამ ადამიანებს ყოფა, კი, მესმის და სწორია და სამართლებრივი არის, რომ უნდა აღსრულდეს გადაწყვეტილება, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ხალხი ქუჩაში კი არ უნდა დარჩეს მარტივად. მათ უნდა ჰქონდეთ რაღაც თავშესაფარი, რაც ხათი აღნიშნა, კოოპერატივი იქნება თუ რა ფორმითაც იქნება, ეს უნდა მოხდეს ერთობლივი გადაწყვეტილები ძალიან ბევრი სექტორის ჩართულობით, არა მხოლოდ ხელისუფლების და ასე შემდეგ. ნიკა დანეთ გავაგზელებ მე აზრს, იმიტომ ძალიან სწორად იყო ჩამოყალიბებული და კიდევ უფრო გავმიჩნევ აღსრულების და ზოგადად საკუთრების უფლების ეფექტური დაცვის პრობლემა არის აბსოლუტურად ცალკე მდგომი. რაც შეეხება მეორე თემას, როგორ არ უნდა კარგავდნენ ადამიანები მათ საცხოვრისს და როგორ უნდა ვიზრუნოთ, როგორ უნდა იზრუნოს სახელმწიფო იმ ადამიანებს, ვინც საცხოვრებლის გარეშე დარჩა და ზოგადად სოციალური პრობლემები. ეს არის აბსოლუტურად ცალკე მდგომი საკითხი. პრობლემა არის თუ ბოლომდე სიღრმეში ჩავყვებით, პრობლემა არის ის, რომ ადამიანებს უწევთ ისეთი ცესხების აღება და ნაწილი ამ ადამიანებისა ნამდვილად იმსახურებს თანაგზნობას, იმიტომ ეს ხან ავადმყოფობა ოჯახის წევრის, ხან რაიმე გადაუდებელი საჭიროება, უწევთ ამ ცესხის აღება. ჩვენ უნდა ვიფიქროთ მაშინ იმაზე, რა გავაკეთოთ დამატებით ადამიანებს არ უწევდეთ ასეთ ყულფში პირობითად თავის გაყოფა. ეხლა ადამიანების მეორე ნაწილი, რომლებიც შეიძლება თავის თავს იპოთეკით დაზარალებულს უწოდებს, ხო?
ამ პრობლემებში ეხება აბსოლუტურად საკუთარი დაუკვირვებლობის, დაუფიქრებლობის, არაგონიული გადაწყვეტილების გამო, რაც ჩემს პირადად თანაგზნობას ვერ იწვევს მაგალითად, ხო? ანუ უნდა გავმიჯნოთ პრობლემა რა, თავი დავანებოთ საკუთარი უფლების დაცვის ეფექტურ მექანიზმებს. ესენი უნდა ასეობდნენ. სხვა პრობლემებს მივხედოთ აბსოლუტურად ცალკე ჭრილში და შევეშვათ საპოლიციო გამოსახლებას, უბრალოდ აღვადგინოთ ის, რაც მანამდე იყო. ეს არის ყველა საუკეთესო გამოსავალი. თავი რეკომენდაცია, რას დაუტოვებდით, ასე ვთქვათ, თქვენ იყავით, ვინც ასე ვთქვათ, ის დროსაც დაინერგა ეს რეფორმა, დღეს საუბრობთ იმაზე, რაც იყო 2015 წელს და აღარ გვაქვს 2018 წელს, უნდა აღდგეს ისევ აღსრულების ის მექანიზმები, რაც არსებობდა მათ შორის სააღსრულებო და საპოლიციო, ანუ ერთგვარად გადაჭრის ეს იმ პრობლემას, რაზეც ბატონი ნიკა საუბრობდა. აუცილებლად უნდა აღდგეს აღსრულების ესეთი მექანიზმი, იმიტომ რომ დაამტკიცა ამ მექანიზმმა, რომ ნამდვილად იყო ეფექტური. რაც შეეხება შემდგომ თქვათ იმ მორალურ მხარეს, ისევ დავეთანხმებთ. არ არსებობამ დაამტკიცა რა იყო. ხო, ისმა არ არსებობამ. რაც დავეთანხმებთ ბატონ ნიკასაც, ის ცალკე მდგომი პრობლემაა, თუმცა დაკავშირებული ერთი მეორესთან, იმაზე ცალკე ჩემი აზრით უნდა იმუშაოს სახელმწიფო. საზეოთ წინაზე რაზეც საუბრობდით, რომ დივერსიფიცირებული კეისური მიდგომები არა copy-paste-ით გადმოყვება ძალიან საფრანგეთში არის როგორც საუბრობდი თურმე მარტიდან ნოემბრამდე საფრანგეთში ზამთარში ადამიანები არ დარჩნენ ზამთარში ვთქვათ ესეც არის წავიკითხეთ ცოტა ხნის წინ რომ ადამიანები ზამთარში არ აღმოჩნდნენ ქუჩაში ეთყობა იმიტომ რომ საფრანგეთი იმდენად სოციალურად ორიენტირებული არ არის რომ რაღაცით უზრუნველყოს ალბათ ისევე როგორც ვთქვათ შვედეთი ბრიტანეთი და ასე შემდგომ მაგრამ აი ამით მაინც რაღაცას ბალანს იცავენ რომ არ გაყარონ ზამთარში ქუჩაში რაც შეეხება პოლიციურ გამოსახლებას თელარა პოლიციური გამოსახლებაზეც დაგეთანხმებით უნდა აღდგეს ოღონდ აი ცოტა კორექტირება შევიტან პოლიციური გამოსახლება ხდებოდა მაშინ როდესაც არ არსებობდა რაიმე ხელშეკრულება იგივე ქირავნობის ხელშეკრულება ანუ პოლიცია ვერ იმსჯელებდა იმაზე თქვათ რამდენად დაირღვა უფლება ან არ დაირღვა ეს უკვე ცალსახად სასამართლოს თემა პოლიციური გამოსახლება არსებობდა მაშინ როდესაც თქვათ მე ვიყიდე ქონება და არა აუქციონზე, იმიტომ რომ თუ აუქციონზე ვიყიდე, აქ უკვე აღმასრულებელი ერთვებოდა და უკვე აღსრულების გამოსახლება იყო. ჩვეულებრივად ვიყიდე ქონება და ვეღარ ვასახლებ იქედან კერძო პირს. მაშინ მივიდოდა პოლიცია და გამოიყვანდა. ნამდვილად ძალიან ეფექტური იყო და მე ვფიქრობ, ეს უნდა, რაც კარგი იყო, ეს უნდა აღდგეს აუცილებლად. თათია ჩაფიცაზე გადავცემს აღსრულებაზე. მადლობა თქვენი დროისთვის. იმედი ვიქონიოთ, რომ აღსრულების კოდექსის განხილვა დაიწყება უკვე საპარლამენტო ფორმატში. იუსტიციის სამინისტრო აღმასრულებელი ხელისუფლებას თქო გაიზიარებენ და მივლენ კონსენსუსამდე, ჯანსაღ კონსენსუსამდე, რომ ეს არის პრობლემა და 3 წლის შემდეგ უკვე კონკრეტული მაგალითებით მტკიცდება, რომ ეს იყო პარლამენტის დეფექტი, ჩემი აზრით. პარლამენტის დეფექტის ავტორის გარდა ამ პუბლიკაციას მარტის გამოცემაში წაიკითხავთ Forbes-ისა. მე მინდა ხო, აი ანალიტიკოსი მეხმარება ესკობარით. ოღონდ ეს ესკობარი არ არის. ადამიანი ესკობარი. სოციალური და ხორციელი საქართველოში ბაზირებული. მინდა მადლობა უთხრა ნიკა ნანუაშვილს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიულ ანალიტიკოსს და იურის მთავარს. მადლობა მას მუდმივად პარტნიორობისთვის. ასევე სასიამოვნო იყო პირადად გაცნობა და საუბარი სოფო ქურთაულთან, სააღსრულებო კანონმდებლობის კონსულტანტთან და იურისტთან და ხატია შელიასთან, ხატია აღსრულების ეროვნული ბიუროს იურიდიული დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი გახლავთ და იმდენი საინტერესო кейსი გაგვიზიარეს მან სოფომ და ნიკამ რომ მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. და იმედი ამას ისმენდნენ ისინი, ვისაც ხელეწიფება ამის გადაწყვეტილება და ვისთანაც აპირებს საკმაოდ აქტიურ კონსულტაციას ნიკა ნანუაშვილი და მთლიანად საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. გავდივართ რეკლამაზე. მადლობა კიდევ ერთხელ თელარა გელანდიას ჩართვისთვის და საინტერესო თემისთვის და სულ მალე უკვე გიბრუნდებით. ძალიან